აჰ, დედა მიწაზე წმინდანები ღვთისადმი სიყვარულის ცეცხლი ხეჭდნენ და ამクイყნათ ყველაფერზე მეтат ამ ცეცხს უფთხილდებოდნენ. ეს არის სწორედ ყველაზე მოსაბფთხილებელი, ღირთი სიყვარული და მისი ცეცხლი. რათა ის ვნებოთა ქარიშხალს არ ჩაექრო, ანუ მე აღჯერ მithkomz zalian, რომ გამწყოთი უნიკალურიობა აქვს ადამიანს რა ღირებულებებით ცხოვრობს ის. და ადამიანისთვის ადამიანი არჩევანს აკეთებს შემოძებფასებო. ის ან საუკუნო სიცოცხლის ირჩევს, ან ამქვეყნიურ დროებით სიცოცხლეს და ძალიან ცოდოა მე ძალიან მეწოდება პირად ას ადამიანები, რომლებიც ვერ ირჩევენ სამწუხაროდ საუკუნო სიცოცხლეს, ვერ აკეთებენ სწორ არჩევანს და ამის გამო მოტყუებულებიან და გაბიტურებული ის მაგისაკენ და ადამიანი რომელიც აკეთებს არჩევანს სულიერებს კი ღვთისკენ, მარადიულ ღირებულებებს კი ის ამხორცებნებს ერწვის. ნახეთ, უფალი გვეუბნება, რომ ორ ბატონს ერთად ვერ ემსახურებიო. አንვნებების მონა უნდა გახ და ის უნდა შეიყვა, რომ ან ეს წუთი სופელი უნდა შეიყვა, რომ თავისი საცטורები და ვნებები და თავისი ძროებითი ეფემერული წუთიერი სიцоცხლით მოჩვენებითი ან უნდა შეიყარო მარადიული ღირებულებები უფალი და ესეთ შემთხვევაში უკვე უბარს თქმა მოგიწევს ამ ქურქნი უფსიამებზე და მოგიწევს არჩევანი გააკეთო სულიერ სიხარულზე და სულიერ მარადიულ ღირებულებებზე მე ესე ჩიდარებას ვაკეთებ ხოლმე აქ რომ არსებობენ ადამიანები რომლებს კვერცხი iracialჩევენ, არსებობენ ადამიანები, რომლებიც ქათამს iracialჩევენ. სულ მოკლე ადამიანი, მე ესე დავარქმევდი პირდაპირ, ირჩევს დღევანდელ quercx-ს, იმიტომ რომ ის ხედავს, რომ დღეს ნამდვილად უჭირავს ხილშეეს quercx-ი, მას აძლევს ეს წუთი სופლიან quercx-ს. და მას ის არ ფიქრობს იმაზე, თქვა, რომ თქვა, ხვალე ქათა მეყოლება თუ არა. მას არსцамს, მას არ ჯერა ხვალინდელი ქათმის ეს პრაგმატულად მოაზროვნე ხორცი ადამიანია, რომელსაც ხოლოდ იმისი ჯერა რაც ხელში უჭირავს. და ამიტომ ფიქრობს ესეთი ადამიანი, მე არ ვიცი, ის ქათამი არსებობს თუ არა. მე არ ვიცი, ღმერთი არსებობს თუ არა, მე არ ვიცი, საუკუნო ცხოვრება არსებობს თუ არა, გარდაწოლების შემდეგ და მე მიჭირავს დღეს ხელში ეს quercis ალქუხნეური ცხოვრება თავისი სიამეებით და მე არ ვიტყვი ამაზე უარს, იმიტომ რომ მე არ მწამს ქათმის არსებობის, ანუ სულიერად რომ ვთქო, მე არ მწამს ღმერთის და მარადისოსის არსებობის და ადამიანი ცulis მარადისობას აი ამდროებით ყოფიერ ცხოვრებაში და სულიერი ღირებულებების აღჩევი ადამიანები გახლავთ შემოძლებຜູ້ ისინი, ვინც ირჩევენ ქათამს ხვალინდელ ქათამს ხვალინდელი ქათამი როაირჩიო უპირველეს ყოვლისა უნდა კцамდეს და გჯეროდეს ამ ქათმის არსებობის რა თქმა უნდა და შემდგომ უკვე უნდა იყოს მზად მუტბინებისთვის მარხვისთვის იმიტომ შენ შეიძლება დღეს მშიერი დარჩე რომ ამ ყურცზე რომ უარს ამბობ ანუ მოიკლო სულიერად რო თქვა ამ ქვეყნიური სიამაები მაგრამ შენ ძალას გაძლებ სწორედ ის რომ შენ იცი გჯერა და კцамს რომ ხოლ იქნებო თუ ზეგ აუცილებლად დადგება შენი მარადეული სიხარულის ძრო აუცილებლად გეყოლება ქათმი რომელიც ყოველდღე დაგიდებს არაცვეულებრივ არამეთ ოქროს ყურცხს და ჯადოსნურ შრომელიჩენ მარადეულ სიხარულს მოგანიჭებს